ირინა მაისურაძე მეზობელს მისი კუთვნილი მიწის ნაკვეთის უკანონო მითვისებაში ადანაშაულებს. როგორც მან ბრიფინგზე განმარტა, გოჩა სამანიშვილმა მისი ეზოს ნაწილი უკანონო დაიმტკიცა და საბუთები გააყალბა. მითვისებულ მიწის ფართობზე კი ბიზნესი წამოიწყო და მაღაზია გახსნა. მაისურაძის განმარტებით მან უკვე მიმართა სასამართლოს, მაგრამ მიუხედავად მის მიერ წარდგენილი ყველა მტკიცებულებისა საქმე სამანიშვილის სასარგებლოდ გადაწყდა. მაისურაძე დახმარებას და კუთვნილი ფართობის დაბრუნებას ითხოვს. საჩივარი უკვე შეტანილია სააპელაციო სასამართლოში და მომდევნო განხილვა 29 ოქტომბერსა აჩანიშნული. ადმინისტრაციული დავა მაქვს, ვითხოვ ბათილად იყოს ცნობილი მის მიერ ცრუ გაკეთებული გეგმა ანახაზი და რეგისტრირებული 2009 წელს და ტეგბიუროში არსებულ ანახაზებით შედგეს ახალი ანახაზი. ან დაინგრეს მისი შენობა, რომელიც კომერციული სახისა და შემოჭრილია ჩემეზოში, ან კომპენსაციის სახით მომაწოდეს რაღაც და მოვილაპარაკოს მეზობლულად. მაგრამ როგორც შევიტყვე, არანაირი მოლაპარაკებაზე წამოსვლა არ უნდა და ესე აგრესიულად არის განწყობილი და მიჩნდება განცდა, რომ ყავს ვიღაცა ძალიან დიდი ვიღაც ჩინოსანი და მას არის ამოფარებული, იმიტომ რომ ყველანაირი მტკიცებულებები გამაჩნია, ხოლო მან წინა ინსტანციაში მტკიცებულებებზე ის გარეშე გამოტანილ გადაწყვეტილებით იმას რომ მოიპოვა გამარჯვება. როდესაც გადაამრავლებ კვადრატობაში გამოდის 5 კვადრატული 4.5 5 კვადრატული მეტრი. მაღაზია აქვს იქ გაკეთებული. თავი სიხარბე, სიძუნწე, თავისი ტერიტორიები იმოდენ თუ მომთანდები.